მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. მივყოფები მაღაზია მონადირე მეთევზეში, ცაბაძის ქუჩა ნომერ 1-ში. ეს არის დინამო სტადიონის მოპირდაპირე მხარეს. ხელში მიჭირავს PCP იარაღი, ანუ რომელიც იტენება ჰაერით, გაზით, ეგრეთ წოდებული ნასოსით. არტემისი, აი ესეთი ფირმის თოფი არის. მოსდევს ჭიდები და შეგიძლიათ ისედაც ერთეული გადატენით, ჩადენოთ. კალიბრი არის 4.5, ძალიან საინტერესო მექანიკური დამიზნების სისტემით და შეგიძლიათ გაუკეთოთ ოპტიკური სამიზნეც. თოფი არის მსუბუქი. აკეთებს რამოდენიმე გასროლას, ერთი დატენვით სავარაუდოდ ისვის ალბათ 10-15 ჯერ. 100-იანი აქვს კამერა. მობრძანდით დაათვალიერეთ, მოირგეთ, ბედნიერ შენაძენს გისურვებთ ყველას.